РЭС 23 წლის პირველი მარტის მონაცემებით აქტიურ მოჭადრაკეებს შორის საქართველოს რეიტინგის C-ის პირველი ნომერი საერთაშორისო დიდოსტატი ევროპის გუნდური ჩემპიონატის პრიზიორი სოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატის გამარჯვებული სოფლიო თასის ღია კატეგორიის გათამაშების მონაწილე მრავალი საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი და პრიზიორი ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ დაამარცხა კართოლმა დიდოსტატმა ლევონ პანცულაია მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი მაგნუს კალსენ. ლევონ პანცულაია თეთრი ფიგურებით ეთამაშება მაგნუს კალსენს 2016 წელს მსოფლიო ჩემპიონატზე რაპიდში. ლეონი თავისთავად იწყებს ხედარი F3-ით, რეტის დებიუტი, საკმაოდ ხშირად تამოშებს ხოლმე ამ ვარიანტს, დიდი ხნის განმავლობაში D5 G3 G6 სტანდარტული ტიპის გაგრძელება, სადაც ჩავგმოო პასუხის დეცეტი. თუ აქ შავები შემოწევს დელტს, კუჟეური შენდგომ გადავდივართ ბენონის ტიპის ვარიანტებში. უფრო შორის ლეონ ფანცულაია, იყო ჩემ წნელი, მას შემასწავლა ბენონის დაცვის სქემის ვარიანტები დიდი ხნის უგან. საკმაოდ კარგად ფლობს ამ ვარიანტს, მინდა გითხრათ. C4 DC, ਖელარია 3, კუჟე შვიდი, მქედარი C4. ნუ სტანდარტული გაგრძელება, სადაც თეთრი თამაშობს QD2-ს eda rešuje dik užeori roki roki da šave pasokhops a5. Autilebeli ak šavebis pri da a5 is tamosits ragats momentši, radgan tetrebs urt itamasho netli c1 ideid b4 b5 da rogočs ukve kargat vitsit retis debiuti da nigive inglisuri dasatsqisis da akhlobid gadavidam variantepši, tetrebs tavari idea rom sheution lazires planze rat sheizleba strafat. Amito Magnus i pasokhops a5, stilops a4 is gan tav i ridos, tetre modis b3s такაც по монче сурс итамашос а3 შემდგომში b4-ის идеით შეიძლება აქтуалис მომწვლელად ჩანდეს e4-ის მოსვლა პირდაპირ რომელიც შედა შემოკრება და ამავდროულად აერც ეტლს თუმცა არ არის მაინდამაინც მართებული რადგან d-ს რომ ავიყვანთ q1-ის შემდგომ ლაზირი a1 იქნება და კატასტროფულად სუსტი უჯრები ჩანს აქ შაობის ბანახში და აშკარად არაცყობს აქ შაობის e4-ის მოსვლა მოკლედ აქ შაობა ითამაშა q6 ეტლი c1 ლაზირი d7 და მხედარი j5 актом мол охерхებთ холме театрд жовонику саყვანას იდეალურ პოზიციას მიიღებთ თეტრებით რადგან ჯეურიკუ ძალიან კარგად გაიხსნება თამაშში მოკლედ კუ დე 5, ხედარი ე 4, ე ფ 5 და მხედარი მოდის ც ე 5-ზე აქ უკვე ცოტა უჭირshowებს გადაწყვეტილების მიღება იმიტომ რომ ხედარი ც ე 5 აშკარად ძლიერი სვლა არის მოდის ბ ე 6-ის შემთხვევაში უკვე ც ე 6 მხედარი დასწუდება ც ე 7 პაიკთან ერთად ამიტომ აუცილებელია სწორი რეაქირების მოგتنا F5 ხედარიც F5 ლაზიერი ცერვა და ძლიერი სვა E4. აქ არ გვვაწყობს მაინსდამაინს ორივე კუს გაცვა, რადგან ამ შემთხვევაში ფაქტია რომ შავები რაღაც კარგ კონტრტამარს მიიღებენ ნეფის ფლანგზე და მაინსდამაინს G2 კუს გაწევა ნამდვილად არ ღვიღირს, ამიტომ ლაზიერი ცერვოზე ძლიერი სვა E4. ვმოკრებით პირდაპირ D5 კუს და პე კითხვის ნიშანს სვავთ რას აპირებს საერთოდ შავები დაუშვოთ შავე გადაцვეთ स्क्უ f7-ის თამაში, აქ შესაძლებელია რაღაც მომენტში ef-იც განვიخيლო და ეს კუ იდეალური ჩაერთობა თამაში და ასე შემდეგ. ამიტომ აქ მაგნუსმა გადაწყვიტა ეთამაშა კუ c4, რასაც მოყვა dc. ერთის მხრივ ლოგიკური გადაწყვეტილებაა, რადგან d4 ფორპოსტი გამოჩდა შავებისთვის და მხედარ შეუძლია ჩარჯ დ3 ძალიან ლამაზ უჯრაზე, თუმცა აქ თეთრებს მაინც აქვს ორი კუ ოპერატესობა და ყურაც აღებია ყველა პატარა დეტალი. B6, რასაც მოყვება მხედარი D3, ლაზიერი D7 და კუც C3. ეტლი D8. ამ ეტაპზე შავებს არ შეუძლიათ მხედარი D4-ის თამაში, რადგან ამას მოყვება EF-ი, ID-ით Q8 და ამ შემთხვევაში ამ ხარისსამდე და ავიყვანთ. შავებს იქ არ შეიძლება ერთზე აიღება, რადგან კონკრეტული სისტემები გამჩნდებოდა, თუმცა აქ პრობლემა არ არის, დიდეთ R8-ზე ავიყვანთ ეტლს და მოვიგებთ ხარისხს. ამიტომ კუც C3-ზე ჯერ შავი თამაშობს ეტლი D8-ს long time cross პირდაპირ fxe5-ს და რაღაც მომენტში შეიძლება მხედარი d4-იც კი ითამაშოს. აქ თეთრებმა ითამაშეს მხედარი b2, რო რამел აზიერების გასა თეთრებს ნამდვილად აწყობთ, ციდი არ იქნება ეს. ლაზიერი e6, ლაზიერი e2. ახშავებმა ითამაშეს f4, ლოგიკური გადაწყვეტილება არის ითამაშოს მხედარი d4 პირდაპირ, რადგან საორაუდოთ აქ ლეონი ითამაშებდა qd4-ს. ავიყვანთ მოკლედ ამ ხედარს და ამ შემთხვევაში თუ შავე يقანს ეტლიტ, აქ შეგვიძლია უკვე f-ი ვითამაშოთ, კ გავხსნა ეტლიი ერთი რაღაც მომენტში, ეხოთ პაიgzისტე იქნება ხედარით d3-ის და ასე შემდეგ, ნამდვილად უსიამოვნო თამაში იქნება შავებისთვის. ამიტომ შავებმა ითამაშეს f4, ლოგიკური გადაწყვეტილება, რაც ბლოკავს თეთრების თეთრ ჯოანკუს, არაძლევს საშუალებას, რომ გაцоცხლდეს f-ის საშუალებით და სურს d4-ი ჯრაზე შემოვიდეს სამაულოდ. аклеон მასწორი გადაწყვეტილებო მეიღო ეტლი დ1-ის სახით ლაზიერი ჩავიდა f7-ზე, რადგან აქ ძალიან ლამაზი სულამოდის ეტლი d5-ის შემდეგ ხვლაზე. მედანი d5-ის შემთხვევაში c-და იქნება ან უფრო უკეთესი ed, რომელიც ორ ფიგურას მოიგებს და შავებს ეს არაცყოფს. ამიტომ ლაზიერი f7, ამავდროულად ეს მოხარასქმნის f3-თან დაკავშირებით, თან ეტლი d5-ისგან თავისერიდებს qh3, f3-ით ლაზიერი მოდის e1-ზე. у вас идёт в этот момент ша вы пасуховс мхедири b4-ით, მთავარი აზრი იმას შეგომორებს, რომ მхедиრი d4 შემთხვევაში qd4 edze შეიძლება მхедиრი d3-ის ჩავაყენოთ და sd4 პაიკი მინს და მინს კარგად არ გამოიყურება, მე უხედავთ იმს, რომ დაცული გამსული პაიკი იქნება, უბრალოდ საუკეთესო ბლოკადა შეუძლია მхედარს ხოლმე მსგავსი ტიპის პაიკების წინაღმდეგ და თეთრებმა უკვე მიაღწია საკუთარ მიზანს. ამოდროულად, მхедиრი f4-საც ყურადღება უნდა მოაქციოთ. რომ მოსაც მხედარი ე6-ის ან კ6-ის იდეები ამოძრავებს სამ მოვლოდ. ამიტომ ლაზერი ე1-ზე შემოითავაშეს მხედარი b4 იმიდეით რომ ამ კუსგან თუ თავს აირიდებენ, მეორე მხედარი შემოვლა d4 ხუჯრაზე, რაც ასე თუ ისე ლოგიკურად გამოიყურება. თუნდაც თეთრებმა მოკლეს კუ b4 აბ და ითავაშეს c5 უძლიერესი გაგზელებამ. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ უბრალოდ დავაიყოვნოთ b4-ზე პაიკს, აქ ექნება მხედარი c6 იდეით მხედარი d4 და საკმაოდ უსიამოვნო მხედარი იქნება d4 ხუჯრაზე. რომელიც ძალიან ბევრ მუხარას შექმნის და რაღაცა იქნება ალბათ მოგვიწევს ხარისხის შეწირვა, რომელიც უბრალოდ წაგებელ პოზიციებამდე მიიყვანს თეატრებს. აქედან გამომდინარე, სწორი გადაწყვეტილებაა c5 უძლიერეს ისვლა. არადგებს შაოებს თვითონ c5-ის თამაშის საშუალებას და ხსნის ხაზებს რაც შეიძლება სწრაფად. კუჰა6 cb cb უცერტე შემთხვევაში, რაც შესაძლებელი სვა იქნებოდა bc-მოდის და a shades lever magnus gamorcha კიდეც ეს ვარიანტი არ არის გამორიცხული ვერ გეტყვით დაამდეულებით საქმე იმაშია რომ ვემოკრები hetles derwa-ს ანუ kube ur შემთხვევაში derwa-ზე უკлав და ვიგებთ პარტიას და რაც შეეხება hetlider-ს შეგვიძლია მოვკლოთ ხედრით და ეს cpaiki ძალიან злирад გამойყურება mheders versus a12-ით იმიტომ რომ cerwa მოდის და აქ ყველა zeri b4-ის შემოვა თამაში რეალურად მე უხედავთ იმს რო ეტლი ნაკლები გვექნება ეს პაიკი ძალიან ძლიერად გამოიყურება ლაზირი ვერ შემოდეს კარგად თამაში. აქ საკმაოდ ბევრი კითხვა ჩნდება შავების ფანქში. ახლა შეიძლება და ალბათ ლაზირი და ერთის თამაში. იდეით ლაზირი და რა და ამ შეემდე. მოკლედ არ თამაშობს შავები კუცერც და აქ ითამაშეს CB, ბრაზიც მეუდივარ ეტლი C7-ს უკვე და აქედან იწება უკვე უსიამოვნო პოზიცია შავებისთვის. საუროუდოთ ეს ვერ დაინახა კარგად მაგნუსმა. Лазери F6, Лазери B4, атли D1, მხედარი D1, атლი D8. აქ ცეთრება უკვე მოიგეს პაიკი, თუმცა ნამდვილად არ ღირს ყურადღების მოདონება, რადგან ჩვენ მეფე მაინცდა მაინც კარგა G1 ჯრაზე არ გამოიყურება და შესაძლებელი არ არის რაღაც კონტრიერი შეცკი წარმოიქმნას. атლი D7, ფიგურების გაცვლა გვაწყობს, პაიკის endmet-ის ყავს, მხედარი C6, ლაზერი C4 და BH-rose-ი კი გაწვიდა გაცვლები მხედარი C3-ე. ერთადერთი რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ ეს არის პირველი ჰორიზონტალური შეუსტე თუ აქ ყველაფერი რიგზე იქნება ჩვენი ფიგურები გაცილებით უფრო ჰარმონიულად არიან განლაგებული ვიდრე შავების ასე რომ ყველაფერი რიგზეა მხედარი c6 d5-ზე აзир d6-ზე qg4 uars არ ვიტყვი ტამპაიკის აყვანაზე გვამოსავით კონთ უკვე ჩვენი მეფეც გააქტიურდება j2-ზე და ყველაფერი რიგზე იქნება რა თქმა უნდა შავი პასუხობს მხედარი d4-ით khiشي qf8 და h4 аяк кукве куе фрешенгом h4 тетрэებს უკვე აღარ უჭერთ мефэстан დაკავშირებით мефh2 ને ის ვერ მომენტში იქნება და ძალიან злиერი фигурები დგას მე ნახეთ როგორ დიდი როგორ დიდი სივრცე მოიპოვა тетрэებმა და ნენელა გადადიან შეტევაზე h4 h5 qd7 мефj7 мефh2 мефh7 აქ שאوبي ვერ ხედავენ კონკრეტულად რა გიგmaundaერჩენ თეთრეი აძლიერებს პოზიციას ლაზერიებს 7-ის იდეით EPJ7-ზე კი უკვე B4-ში. ამ გავს ტიპის პოზიციებში თუ ხედავთ, რომ ფიგურები მაქსიმალურად გააქტიურებული გყავთ და դიც ვეღარაფერს ხედავთ, როგორ შეიძლება უფრო მეტად წახვიდეთ შეტევაზე, არ არის აუცილებელი მაინცდამაინც ფიგურები გადააჯგუფოთ და რაღაც სასწაულ ვარიანტებს ეძებდეთ. შეიძლება დაიწყოთ B4-ით, ID-ში A4, A5-ით, დაიწყოთ პაიკის წინსვლა, რაც უკვე განაპირობებს იმას, რომ შეიძლება უყურადღებოდ მოიქცეონ ამ გამსვლელ პაიკს და მოუწევთ საკუთარი ფიგურის blanc-sekada tqorchna rats namdulat gvaqsqobs da moweigevt parties ratkmaunda e5-it gakdzeld da qb5 khedari modes c2-ze a3 witsaut qela pers da mep h6 iko realurat kide verti shetsdomashavs khridan ver uitqiro ak storislobis shemtkhuvashe shavs gadarchena sheezlot namdulat ara ubrolot mep h6 me ubro gamtsva situatsia da levon meitamasha lazery f7 ბემუკრებით კუს f8-ზე, ქსურს ლაზირი ჟერვა, ლაზირი h7-ის იდეების თამაში და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ხედარი e6-ის მოការვაქვს ლაზირი h7-ის იდეით, რომ ჩავსვა შამათი. ამაზე მაგნუსმა ოპასო ხამ ხედარი d4-ით, იფიქრა რომ თეთრები სამე წაიყვანნე კუს და ესე გაגדლებოდა თამაში. თუმცა ლეონმა წკინვალის ლაი თამაშია აქ და პირდაპირ შეტევაზე გადავდივართ. არ შეიძლება თარ არის საჭირო b5-ის კუს დაცვა, მოდიორთ ხედარი f6 E date Laziri h7 Tetrebi shav beizulebulebe ari ni tamoshon Kujesh7i, sadas Tetri klavs. Laziri jesh7its, ak shav be ukve danebne, radgan mepesh7i shemtxeoshi iknebo mkhedari erwa khishi. Da mepes arats arna tsavdes davshetefroze mkhedari d6i, romelits amodreulad itsavs kusats p5s da, ratkmaunda Tetrebi igeben partias. Aiseb tqinvalet daamarskha Levan Panculaia, soflet chempioni Magnus Carlseni а се норм пқв ძალიან ბევრი ცნობილი ქართული მოჭადრაკები რომელსაც სოფლიოსპარესე ძალიან კარგი შედეგები აქვს მიღწეული და ამ რობრიკის თავარი მეზანი იქნება რომ გაგაცნოთ ეს მოჭადრაკები უკეთესად და განახოთ მათი პარტიები თუ მოგეწონოთ ვიდეო აუცილებლად არ დაგეიწყოთ ვიდეოს დალაიქება არხის გამოწერა მადლობას გიხდით ყურადებისთვის და მომავალ შეხვედრამდე დროებით